يم يقاسات يتصور جاي خبر فين هاي آدم يعني بدال يم يقاس يتصور جاي خبر فلو زرنا بس تيتور آدم يازه ودا ويزلو تقول شو هذا شو هاد قاسة دي أفتى نرتي شكيت خمك أي دي بارا تبتن داك أو شيء ليه متى متى كلاسيس موس تاولي وار تا سامشا بس أنون داوي هو أي دي بارا تي أنا رادا كاموس تاس ويتشا وبارك أتما بارك بينيرين دا მოძღარი თუ ხავშირო მოძღარი დელთან დადიხარ ხავს მოძღარი გააჩნია ვიყავს გასო შეიძლება ესეც აი დათო მოძღავდეს აი დიბარათი კი არა დათო ჩოდო ეჩეთი მიაღებიო ჩოდო ჩოდო მე რე იქნება კაცო ჩოდო ხეში არ ჩავა არ მინდა რომ ავიღო აი მოძღარი ხავს ჩოდოა მე გადამიწყვეტია მოძღარი ხავთ როგორ ეკლესიაში დადიხარ ახსარებს აბარებ მოძღარი ხავთ Ya, მოძღარი ხავს. მოძღართან მიდით და როგორც მოძღარი დაკურთხართ, ისე მოიქეცით. გააჩნია ვინ არის შენი მოძღარი, მე ესე გესმის. აი, დათო, თუ დააბკოლებ. არა, არავის არ ვაბკოლებ, შენ აბკოლებ, პირიქით. აი, ყო, ვიცხოვოთ. არ ვიცხოვოთ, მაგრამ ამ მოძღართან მიდი, შულო, თუ ვერ ნახე სხვა, აგერ დათო, მიგით. ეგ მამა ნიკოლოსთან მიდი, ძუძმახა რა. მიდი მამა ნიკოლოსთან და აბა თუ მოგცემს კურთხევას. თუ მოგცა კურთხევა თავის თავზე აიღო და რაღაცა კიდე შეიძლება რამე გეცნო. ჯერ მიდი მოძღარი. ისე თან თუ მიყვა, ვის მიდი გასო აიღებ ესე რო გეტყვის ხო დაღუპულია შენი საქმე მაშინ და თუ მიყვა დიდ მამასა რომელიც თავის თავზე აიღებს და მაგას ადამიანს მოგცემს უფლებას მეგერ მამა გაბრიელის ის არის ფათაშო ჯინორია შულმა ჯინორია შულს მიცა უფლება და აიღო აი დი ბარათი აიღე შულო ბეგაძლო მე აიღებ წემ თავზე მაგწოდოს აიღე ბარათი ო მალადეც რა აი ეგრე უნდა ტაში გიორგი ეგრე უნდა და მიდი ჩააბარე გამოსთან აი მე არ გაძლევ უფლებას მაშინ კი ბატონო მე პირადად არ გაძლევ. აი, აი მე დავით გიორგობიანი არ გაძლევ უფლებას და გეუბნები წადი მამა ნიკოლოსთან. და აბა გეტყვი, როგორ მოგი ახლა? არა, არა, მოიცეკეთ. წადი მე მამა ნიკოლოსთან წადი, თუ ვერ მოახერხო მაგასთან წასვლა. მიტროპოლიტ იობთან წადი, ან დაურეკე. მიტროპოლიტ იობთან. მის სამართი მომეცით, თუ შეიძლება. აი, დაურეკე, ტელეფონს ეხა დაურეკე. ჯინორიას 592 ჩაიწერე. 01 70 01. ახაზის დაურეკე მე გავაფრთხილებ. და ვიგიყვანს მამა ნიკოლოსთან. დიახ, საცხოვრებს მამა ნიკოლოს. აი, ბანხაზი გეტყვის ყველაფერს ეთერში მოგვაქვს. მადლობა ზარისთვის. გაიხარნე. კარგი. ეხლა ძვირფას დამაყურებლებო. ჩვენ ბოლო 15-20 წუთი გაგვჭა. ზარები რა თქმა უნდა გაგრძელდება. დავით, ის ხوار გავაკეთოთ. რაც გვინდა საუბარი, რაზეც გვაქვს დაანონსებული.